თითქოს გეტირებაო, ესე რო არის. ზის და იმ ვერ დადის და ვერც გადის და სხვები რომ უყურებენ, ესე ინვალიდი რომ არის, უკვე ხალხში ამასაც სხვენია. და მეც მეტირება, რომ მამა ეს ესი. ჩემ დასაც ინვალიდია ბავშვობიდან, ესია ავად არის. ვერანაირად ტკივილს ვერ ვიკოჩებ. სასწრაფო, ყოველ დღე სასწრაფო მყავს იმის გულისთვის, რომ ემს გავაკეთებინო და გამიყვეჩოს ცოტა ხნით. აი უბრალოდ იმის თანხაც კი არა მაქვს, რომ წამალი ვიყიდო და გავიყვეჩო. ვალებს იმიტომ ვიდებთ, რომ წამლები იყიდონ. პროდუქტზეც ეგსეა იგივე. ვალებს ვიდებთ. ძალიან გვიჭირს. თითო ლარითაც რო დაგვეხმარონ, ეგეც მნიშვნელოვანია დედაჩემისთვის, იმიტომ რომ თანხა არ გვაქვს, რაც სჭირდება მკურნალობისთვის. კვლევები მჭირდება სასწრაფოდ, რომელიც ვერ ვდგები ამ ეტლიდან, თავზე და ხერხემალზე მესაჭიროება გადაღება, ვერანაირად ამის თანხას ვერ ვშოვილობ, რომ გადავეღო. ამის სოციალური კიდე ამას არ ყოფნის. ყოველ დღე ექიმთან დაყავს, ყოველ დღე ექიმთან დაყავს. მინდა რომ ძალიან, რომ ჩემი დაც და დედაჩემიც ადგნენ და ფეხზე გაიარონ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.